მოგესალმებით. დღეს 4 შაბათია, პირდაპირ ეთერში ეს სამედიცინო გადაცემა იმპულსი. მე ირაკლი ფარულავა ვარ და თქვენთვის საინტერესო სამედიცინო თემებზე ვისაუბრებთ. საქართველოს დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ინფორმაციით, ქვეყანაში ეპიდსიტუაცია უარესდება. 100,000 მოსახლეზე ახალი შემთხვევების და დადებითობის მაჩვენებლები, რომლებსაც საკმაოდ კარგი დინამიკა ჰქონდა ბოლო ორი კვირა ცირედით, მაგრამ გაუარესდა. Epidemiologebis ganchadebit tu pirbadis tarebaze, socialuri distantsiis datsvasa da tavshekrebze, zedamkhedveloba da aghsrulebis kontroli ar gamkatsrda, kveqana gaimeorebs imaves, rats randomime tvis tsin iqo. Nakhot am temaze momzadebuli video, romlis shemdeg studiis stumare shemogvertteba. Коронавирусის საწინააღმდეგო ვაქცინაცია მსოფლიოს 140 ქვეყანაში მიმდინარეობს და ამ დროისთვის გლობალურად ვაქცინების 518 მილიონზე მეტი დოზაა გამოყენებული. მსოფლიოში ვაქცინაცია ყოველდღიურად დაახლოებით 13 მილიონამდე ადამიანს უტარდება. საქართველოში კი ფაიზერით ვაქცინაცია დაიწყო, რომლის ყველა დოზა აჭარაში ათვისებულია. რეგისტრაცია ამ ეტაპზე მხოლოდ ასტრაზენეკას ვაქცინის არჩევანის შემთხვევაშია შესაძლებელი. სპეციალურ პორტალზე ბათუმის, თბილისისა და იმერეთის შემთხვევაშიც აჩვენებს, რომ 14 აპრილამდე ყველა ადგილი დაკავებულია და რეგისტრაციის გაგრძელებას მოქალაქეები ვერ შეძლებენ. რაც შეეხება ასტრაზენეკას, ამ ვაქცინაზე მომდევნო დღეების განმავლობაში ბევრი თავისუფალი ადგილია. კორონავირუსის გამოვლენის დადებითობის დღევანდელი მაჩვენებელი არის 2.19%, ხოლო ბოლო 14 დღის 1.79%. მიუხედავად ამისა, დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის განცხადებით, ქვეყანაში ეპიდსიტუაცია უარესდება. თანდათან იზრდება ზეწოლა ჰოსპიტალურ სექტორზეც. მისივე განცხადებით, აუცილებელია ერთის მხრივ პრევენციული ღონისძიებების დაცვა და მეორის მხრივ იმუნიზაციის პროცესის გააქტიურება. ამიტომ ყველას გთხოვთ, დავიცვათ რეგულაციები, განაცხადა ამირან გამკრელიძემ. ეროვნული ცენტრის განცხადებით, სავარაუდოდ ივლისიდან ქვეყანაში მასობრივი იმუნიზაცია დაიწყება. როგორც გამკრელიძემ განაცხადა, კორონავირუსის ვაქცინებთან დაკავშირებული საინფორმაციო კამპანია თანდათან კიდევ უფრო გაძლიერდება. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი რეკომენდაციათა ჩამონათვალს აქვეყნებს იმ პირებისთვის, ვინც კორონავირუსის წინააღმდეგ როგორც ასტრაზენეკას, ისე ფაიზერის ვაქცინის პირველი დოზით აიცრა. წესების მიხედვით უნდა ატაროთ პირბადე ღია და დახურულ სივრცეში, დაიცვათ სულ მცირე 1 მეტრი დისტანცია. თავი აარიდოთ ხალხმრავალ შეკრებებს, მოგზაურობისას გაითვალისწინეთ დაწესებული შეზღუდვები. სიმპტომების შემთხვევაში გაიკეთეთ კოვიდ-19-ზე ტესტი. მსოფლიოში კორონავირუსით ინფიცირებულების საერთო რაოდენობა 128 მილიონს გადააჭარბა, შესაბამის მონაცემებს პლატფორმა ვოლდმეტრი აქვეყნებს. ამავე სტატისტიკის თანახმად, მსოფლიოში პანდემიის დაწყების დროიდან კოვიდ-19-ით 2 მილიონზე მეტი ადამიანი გარდაიცვალა. ამ დროისთვის მსოფლიოში კოვიდ-19-ის ინფიცირების აქტიური შემთხვევების რაოდენობა 22 მილიონს უახლოვდება. კორონავირუსით ინფიცირების ყველაზე მეტი შემთხვევა ამერიკის შეერთებულ შტატებშია დადასტურებული. მეორე ადგილს ბრაზილია იკავებს, მესამეს ინდოეთი, მეოთხეს რუსეთი, მეხუთეზე კი საფრანგეთია. უნდა ველოდოთ თუ არა ეპიდემიოლოგიური სურათის გაუარესებას და როგორ მიმდინარეობს ვაქცინაცია. ამ თემაზე იმპულსის შეკითხვებს აჭარის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის დირექტორის მოადგილე ეპიდემიოლოგი ნონა ეფაძუკასოღას მოგესალმებით. ქალბატონმა დიდი მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის. მოგესალმებით. ბოლო ორი დღეა პრაქტიკულად 50-ზე მაღალი მაჩვენებელი გვაქვს სიტუაციის, რაც აჭარაში ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში არ დაფიქსირებულა. ნიშნავს ეს ყველაფერი იმას, რომ უნდა გაუარესდეს სიტუაცია და როგორია პროგნოზი? თუ კი გადავხედავთ ბოლო პერიოდის სტატისტიკას, ბოლო დღეებში გვაქვს შემთხვევათა მატება, რაც უკვე გამოხატულია, ესე რომ ვთქვათ. თუმცა გუშინდელი 56 შემთხვევა გარკვეულ წილად უკავშირდება შაბათკვირას, შედარებით ნაკლებ მიმართვიანობას, მაგრამ საშუალო მაჩვენებლებს თუ კი ავიღებთ და გადავხედავთ მონაცემებს, როგორც ქვეყანაში, ასევე ჩვენს რეგიონშიც, ბოლო მეორე კვირაა უკვე ორი კვირის განმავლობაში და განსაკუთრებით აი მიმდინარე და გასულ კვირაში შეიმჩნევა საყურადღებო მატება, ესე დავარქმევდით. ეს ყველა მაჩვენებლით გამოიხატება, კერძოდ აქ არის რამდენიმე ეპიდემიოლოგიური მაჩვენებელი, მოგეხსენებათ, რითიც ხშდება სიტუაციის შეფასება.
ჩვენ მარტის პირველ რიცხვებში რაც გქონდა მაჩვენებლები ესე რომ ვთქვათ და მთლიანად მარტის თუკი შევადარებთ, აი ბოლო ორი კვირა ცოტათი არის მატება როგორც დადებითობის მაჩვენებლის, ესევე აქტიური შემთხვევების რაოდენობის. დადებითობის მაჩვენებელი ჩვენთან აჭარაში მიუხედავად დიდი რაოდენობით ტესტის ჩატარებისა, ისიც როა გამოვლენილი შემთხვევის პროცენტი დაითვლება. საშუალოდ არის 1.5 ბოლო პერიოდში, როდესაც ჩვენ ეს ნიშნული ქონდა პირველ ნახევარში მარტის ერთს ქვემოთ უმეტესად. ეს უკვე მიუთითებს რომ ამას ემატება უკვე მდგომარეობის და და გარდა ამისა აქტიური შემთხვევები აი ძალიან მარტივად რო ვთქვათ მარტივი შეფასებით ჩვენ მარტის პირველ ორი კვირას უკვე განსაკუთრებით მეორე კვირაში აქტიური შემთხვევები ანუ ვინც მკურნალობის პროცესშია ეს იქნება ჰოსპიტალში ეს ბინაზე თუ კოვიდ სასტუმროში ეს ჩამოსული იყო უკვე 200 ქვემოთ დღეისათვის ჩვენ ეს რიცხვი უკვე 300 აჭარბებს უკვე შეინიშნება აქტიური შემთხვევების მატებაც. ამ მონაცემებით თუ კი ჩვენ არ დავიცავთ წესებს, ესე რომ ვთქვა და ყველა რეკომენდაციას არ გავითვალისწინებთ, ყველა პრევენციულ ზომას, შესაძლებელია რაღაც დროში ჩვენ უკვე მივიღოთ აი სურათი, რაც ქონდა წინა პერიოდებში, რამდენიმე თვის წინ ეს ყველა ძალიან კარგად დასწრეს. მაშინ ეს როგორც საკმაოდ გაუჭირდა, ჯანდაც საკმაოდ გაუჭირდა პრაქტიკულად კატასტროფის წინაშე აღმოჩნდით იმდენი შემთხვევა დაფიქსირდა, აღარ იყო საწოლების საოდენობა, ადამიანებს სახლში უწოდოთ მკურნალობა და ეს ყველაფერი ძალიან ესეთი ნელი ტემპებით დაიწყო და უცებლო ხდა. ამიტომაც ვამბობთ, რომ შემთხვევის აზრდა და ამიტომ ალბათ ამასთან ერთვის საკითხი რომ ვაქცინაციის საკმაოდ დაბალი მაჩვენებელი ბოლო ინფორმაციით 5000-6000-ზე ქვემოთ არის, ანუ 6000 შემთხვევაც კი აცრილიც კი არ არის ქვეყანაში, ლაპარაკობდით დეფიციტზე, მაგრამ აღმოჩნდა რომ მიმართვა არის საკმაოდ დაბალი. უნდა ველოდოთ თუ არა რეალურად სიტუაციის სწრაფ გაუარესებას თუ გარკვეულწილად ეს ტემპი შეიძლება შენარჩუნდეს. როგორია ეპიდემიოლოგების პროგნოზი? ჩვენი შეფასებით, აი ჩვენ იმიტომ ვამბობთ ესე რომ ეს უკვე საყურადღებოა. ეს არნიშნავს რომ ჩვენ დგევართ რაღაცა აი ძალიან დიდი ანუ ეს მონაცემი არ გვაძლევს დიდი ესე რომ ვთქვათ შეშფოთების საფუძველს, თუმცა ყურადღება მისაქცევი ნამდვილად არის. ცოტა პოპულაციური იმუნიტეტის იმედიც გვაქვს. რასაკვირველია, ანუ თუ კი ამაზე გადავალთ, აქვე ვიტყვი რომ არც ეს არ არის დამამშვიდებელი, რადგანაც ჩვენ კი ვამბობთ რომ უკვე ამის ყველამ გადაიტანა დაავადება, ეს ალბათ ხშირად გვესმის მოსახლეობაში, ახლობლებში, მაგრამ თუ კი გადავხედავთ მონაცემებს, დაახლოებით 40000-მდე არის დადასტურებული შემთხვევა დაწყებული პანდემიის დაწყების პერიოდიდან. თუ კი ამის უკან ჩვენ ვიანგარიშებთ საშუალოდ ორ ინფიცირებულს, რომელიც ან არ მიუმართავს, არ ჩაუტარებია ტესტირება, ან მსუბუქი იყო სპეციალისტები. და სამზეც რომ გავამრავლოთ, გამოდის რომ ჩვენი მოსახლეობის სადღაც 30%-ზე მეც, მაგრამ 40%-იც რომ ვთქვათ, ამის უკან დგას დანარჩენი 60%. ანუ მოსახლეობა საკმარისი სულია და საკმარისი პოპულაციური დაავადების გადატანისთვის გადატანის შემდგომი იმუნიტეტი, რაც ქმნის პოპულაციურ იმუნიტეტს, რომ გავრცელება, ანუ ჯაჭვი გაწყდეს და არ იყოს გავრცელება. და სწორედ ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ მოხდეს დარჩენილი მოსახლეობის ნაწილის ვაქცინაციით მიიღება იმუნური პასუხის. ამის ფონზე ალბათ ცოტა საგანგაშო ის უფრო არის, რომ რეალურად ნდობა არის ვაქცინის მიმართ დაბალი, მიმართვა არის დაბალი, მაგრამ უცნაური ფაქტია. ეგრეთ წოდებული ფაიზერის ვაქცინის მიმართ ინტერესი ნაკლებია, მაშინ როდესაც უბრალოდ ასტრაზენეკას ვაქცინის მიმართ ინტერესი ნაკლებია, მაშინ როდესაც ფაიზერის ვაქცინა პრაქტიკულად რამდენიმე დღეში უკვე სრულად ამოიწურა ის მარაგი, რაც არის შემოსული. ამ შემთხვევაში კონკრეტულ წარმოებლებთან მიმართებაში არის პრობლემა თუ ზოგადად ვაქცინაციაზე შეგვიძლია თვისობათ როგორც პრობლემაზე? საერთოდ იცით რომ ვაქცინაცია ფაქტიურად ორი კვირა, მესამე კვირა დაიწყო, რაც ქვეყანაში მიმდინარეობს. აქ ვაქცინაციის პირველ პერიოდში დაბალი ტემპი, ეს გარკვეულწილად გასაგებიც იყო, ეს რომელი ვაქცინითაც არ უნდა დაწყებულიყო. მოგეხსენებათ ამ ვაქცინების მახასიათებლებზე არის ხშირად საუბარი. პირველი ვაქცინა, რომელიც შემოვიდა პირველ პერიოდში, ეს იყო გარკვეული სიფრთხილე, რომ მოდით გაიკეთო სხვამ, ეს მიდგომა იყო
და ამის შემდეგ გავიკეთებ მე. თუმცა როგორც სამედიცინო პერსონალში, ანუ რომელიც ამ წუთში პირველ რისკ ჯგუფს წარმოადგენს, ვისაც უტარდება ვაქცინაცია, როგორც სამედიცინო პერსონალში, ასევე სხვა ჯგუფებშიც ეს მოსაზრება იყო. Ну, ამას თან ერთვოდა თავისთავად ის სამწუხარო ფაქტი ჩვენი კოლეგის გარდაცვალებით, რამაც ფაქტიურად აი ის პერიოდი, როდესაც უკვე ჯავშნები უნდა წასულიყო და კიდეც იყო მომატებული უკვე ჯავშნების რაოდენობა, ანუ ინტენსივობა იყო გაზრდილი. ამან გარკვეულწილად შეაფერხა და ნუ ესეც სამიზნე ჯგუფების გაფართოების დაჩქარებას გამოიწვია, ესე რომ ვთქვათ, იმიტომ 65 წელს გადაცილებული ადამიანების ისაც ცოტა მოგვიანებით იგეგმებოდა და პრაქტიკულად დღეს უკვე ცნობილია, რომ 55 წელს ზემოთაც მოხდება. ანუ პრაქტიკულად ჩვენ მივიღეთ ის სურათი, რომ იმ დროში ვერ მოხდა იმ რაოდენობის მოცვა, იქიდან გამომდინარე, რომ მიმართვა იყო დაბალი და ეხა გვიწევს პრაქტიკულად ახალი ჯგუფების შემოყვანა იმისათვის, რომ მოხდეს ვაქცინაცია. აი ფაიზერის შემოსვლის შემდეგ იცით, რომ ორი კვირა, ანუ 14 აპრილის ჩათვლით ფაქტიურად ჯავშნები უკვე შევსებულია. შედარებით მეტი არის უკვე ტემპი ასტრაზენეკას ვაქცინის ჯავშნებისა, შედარებით უკვე დაიწყო და აქ მინდა აქვე ვთქვა, რომ საქართველოში ჩატარებული დაახლოებით 700 დაახლოებით 7000-მდე, ეს აჭარაში არის უკვე დღეს მდგომარეობით 700-მდე ვაქცინა ჩატარებული, მათ შორის 525-ზე მეტი უკვე დღევანდელი მონაცემებით დაემატება, გახლავთ ასტრაზენეკათი ჩატარებული ვაქცინაცია. და აქ უკვე გარკვეული პროცენტი არა მარტო ასტრაზენეკაზე, ასევე ფაიზერზეც, გახლავთ ის ასაკობრივი ჯგუფი, რომელიც დღევანდელ დღემდე იყო დაანონსებული. ძალიან შესაბამისად, მაგრამ თვალშისაცემია აშკარად ის განსხვავება, მოსახლეობის განსხვავებული დამოკიდებულება სხვადასხვა წარმოებლის მიერ. მიუხედავად იმისა, რომ ორივე ევროპულ ამერიკული მაღალი ხარისხის ვაქცინა არის, მაინც ამის მიუხედავად რჩება რაღაც ეს განსხვავებული დამოკიდებულება. და სწორედ ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რას ეფუძნება ასტრაზენეკას ვაქცინა, ამაზე ვისაუბრებთ ჩვენ შემდეგ სტუმართან და ასევე საკითხები გვაქვს დარჩენილი, რომელიც ჩვენ უნდა გავაგრძელოთ. თაბოტონო, მე უნდა გადავიდე სტუმართან. ახლა კი ვისაუბრებთ ვაქცინაზე, რომელიც ბოლო დღეებში ამერიკულ გერმანული ვაქცინის მიმართ ინტერესი მაღალია, რაც კვლევებით ჩანს. როგორია მოსახლეობის დამოკიდებულება, რატომ არის ესეთი არაერთგვარი დამოკიდებულება ვაქცინის მწარმოებლებს მიმართ? როგორ მოქმედებს ფაიზერ-ბიონტექის ვაქცინა და აქვს თუ არა გვერდითი მოვლენები ამ თემაზე? ვირუსოლოგი პროფესორი გიორგი კამკამიძე ჩაგვერთვება. მოგესალმებით ბატონო გიორგი. მოგესალმებით. მადლობთ რომ ჩაგვერთეთ. შეიძლება ითქვას, რომ მოსახლეობას სხვადასხვა დამოკიდებულება აქვს არა ვაქცინაციის მიმართ, არამედ კონკრეტული მწარმოებლებთან მიმართებაში. რატომ არის ესეთი მაღალი ინტერესი ფაიზერ-ბიონტექის ვაქცინის მიმართ და არა თუნდაც იგივე ასტრაზენეკას ვაქცინის და სხვა ვაქცინების მიმართ? მოგახსენებთ, რომ ფაიზერის ვაქცინა, ისევე როგორც მოდერნას ვაქცინა, ეს არის ეგრეთ წოდებული RNA ვაქცინები და პრინციპში ეს არის პირველი შემთხვევა მსოფლიოში, როდესაც ხდება ესეთი მასიური ვაქცინაცია მსგავსი ტექნოლოგიით დამზადებული ვაქცინით ამ შემთხვევაში. და საერთოდ ასეთი პრეპარატები ადრე გამოიყენებოდა უფრო მეტად ექსპერიმენტული კვლევებისთვის და კლინიკური კვლევებისთვის, უფრო მცირე რაოდენობაზე გაცილებით ადამიანების, ნუ ერთეული შემთხვევები იყო და დღეისათვის უკვე გვაქვს ესეთი მასიური გამოყენება, მასობრივი გამოყენება მსგავსი ტექნოლოგიის. ანუ როგორც ჩანს, ის რაც ინოვაციურია, ამის მიმართ მომხარებელი უფრო ლოიალურია. მაყურებელს რომ აუხს, დიახ ბატონო გიორგი. Я хочу сказать, რომ ზოგიერთ შემთხვევაში პირიქით არის გარკვეული შიში ახალ ტექნოლოგიასთან დაკავშირებით. Но ამ შემთხვევაში იგივე ასტრაზენეკას ვაქცინაც გამოდის როგორც ახალი ტექნოლოგიის მოყენება, თუმცა ეს გაცილებით დიდი ხანია გამოიყენება, იგივე ფაქტორის იყო გამოყენებული და ასევე ექსპერიმენტული ვაქცინები, ისევე მაგალითად ებოლას საწინააღმდეგო ვარიანტები. თუმცა აქაც პირველად ხდება გამოყენება ესეთი მასობრივ შკალაზე.
თუ შევადარებთ ამ ორ ვაქცინას, ორივე ეს ახალი ტექნოლოგია, უბრალოდ RNM ვაქცინაციის, RNM-ის გამოყენების შემთხვევაში, გაცილებით უფრო მარტივია ეს მექანიზმი, არ გადის ეგრეთ წოდებულ ადამიანის უჯრედის ბიუცეს, ასე ვთქვათ, RNM-ი და შესაბამისად გარკვეული თეორიული შიშები, რომ ეს გენეტიკური მასალა ჩაიარგო ჩვენ გენომში, აქ გამორიცხულია. შესაბამისად, აი ესეთი ძალიან დიდი ინტერესია ზუსტად ამ კონკრეტულად ამ ტექნოლოგიის თვალსაზრისით. აი, ბატონ გიორგი, გასაგებია, თქვენ საუბრობთ ტექნოლოგიაზე, საკმაოდ იმდენად არასტაბილურია, რომ მათ დამატებით ნანოტექნოლოგიური ტექნოლოგიური გამოყენება უწევთ, იმისაც, რომ ვაქცინა ინფორმაციული RNM-ი შეინარჩუნონ და უჯრედამდე მივიდეს და საკმაოდ მალე ხდება მისი დაშლა, როგორც კი იმუნური პასუხი გამვითარდება. მაგრამ ვიცით, რომ გარკვეულწილად შეიძლება მასაც არის საუბარი იმაზე, გვერდით მოვლენ, აქვს თუ არა ამ ვაქცინას გვერდითი მოვლენები, ისევე თუნდაც როგორც AstraZeneca-ს ვაქცინას და აქვს თუ არა ის რაღაც უკუჩვენება, რაც თუნდაც სხვა ვაქცინებს. ეხლა კაი მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ნუ ბერმაიცის, რომ თვითონ RNM-ის მიმართ არ არის ასე ვთქვათ ალერგიული რეაქცია, ან სხვა გვერდითი მოვლენები არ ვითარდება, მაგრამ აქ არის ზუსტად ის საკითხი, რომ ეს RNM-ი შეიცავს უბრალოდ ინფორმაციას, რომელიც ჩვენსავე უჯრედებს გამოამუშავებინებს, მაგალითად აი იგივე spike protein-ს, რასაც ეძახიან, ანუ წვეტოვან ასე ვთქვათ ცილას, რომლის საწინააღმდეგოთაც ვითარდება უკვე იმუნური პასუხი ორგანიზმის მხრივ. შესაბამისად, როგორც ფაიზერის, ისე AstraZeneca-ს და ისევე სხვა უფრო კლასიკური მეთოდით დამზადებული ვაქცინების შემთხვევაში, ყველა შემთხვევაში გვაქვს ორგანიზმის მიერ გამომუშავება იმუნური პასუხის. გვერდითი მოვლენები, ალერგიული რეაქციები ზუსტად ამასთან არის დაკავშირებული და პრინციპში ყველა ტიპის ვაქცინის შემთხვევაში უნდა ველოდოთ აი ესეთი ტიპის რეაქციებს. შესაბამისად, ამ მხრივ განსხვავება ეს იქნება ახალი ტექნოლოგიით თუ ძველი ტექნოლოგიით დამზადებული ვაქცინები, ერთ და იგივე მოლოდინია, იგივე ალერგიული თუ სხვა ტიპის გვერდითი მოვლენების თვალსაზრისით. ბატონ გიორგი, გუშინ ჯანდაცვის მინისტრმა განაცხადა, რომ კვირის ბოლოს 100,000 დოზა ჩინური ვაქცინა შემოა. რამდენად მაღალი იქნება ჩინური ვაქცინის მიმართ ინტერესი, როცა ევროპულმა ვაქცინებაც კი ვერ შეძლო მოსახლეობის დამოკიდებულების შეცვლა და მაინც გარკვეულწილად ძალიან მაღალი ციფრი გვაქვს იმ ადამიანებს, ვინც უარს ამბობს ვაქცინაციაზე? უნდა გითხრათ, რომ აი ბოლო პერიოდში უკვე აქტიურობა გაიზარდა ვაქცინაციასთან დაკავშირებით და ეს ძირითადად მეხსნი იმით, რომ დივერსიფიცირება მოხდა, ანუ არჩევანის საშუალება მიეცა ადამიანს, ამოერჩია ფაიზერის ან AstraZeneca-ს ვაქცინა და ამან უფრო ხელი შეუწყო, ვიდრე ვთქვათ იმა, რომ მხოლოდ ფაიზერის ვაქცინაზეა მოთხოვნა, არ არის ასე, ორივე ვაქცინაზეაზე გაიზარდა, როგორც კი ადამიანებს მიეცათ ამორჩევის, შერჩევის საშუალება. ჩინური ვაქცინის შემოტანა კიდევ უფრო გაზრდის ამ სპექტრს, საიდანაც შეიძლება ადამიანმა ამოარჩიოს და ზუსტად აი რომ ამბობდით ახალი ტექნოლოგიის მიმართ, ვისაც აქვს გარკვეული შიში, აი ეს ჩინური ვაქცინა არის ძველი ტექნოლოგიით, ეს არის დახოცილი ვირუსების საფუძველზე შექმნილი ვაქცინა, ისეთივე დაახლოებით როგორც გვაქვს გრიპის ვაქცინა. შესაბამისად, ის კონტინგენტი, ის ნაწილი ჩვენი საზოგადოებისა, რომელიც შედარებით კეკურად არის განსხვავებული ახალი ტექნოლოგიის მიმართ, შეიძლება მათთვის უფრო მისაღები იყოს ეს კლასიკური გზით დამზადებული ვაქცინა. შესაბამისად, მე მაინც გამარჯვებულად მიმართ. დიახ, ის ვაქცინები, რომელსაც კაცობრიობა უკვე რამდენიმე ასეული წელი აწარმოებს, ესე რომ ვთქვათ, ბევრს საუბრობენ ასევე რუსული სპუტნიკის შესახებ. რა ტექნოლოგიები გამოიყენება თუნდაც რუსულ ვაქცინაში, არსებობს თუ არა საიმედო კვლევის შედეგები? ანუ გახსნის საზღვრების პირობებში, საზოგადოებაში ეს შეკითხვა საკმაოდ ხშირად ჩნდება, ტურისტები ჩამოდიან, ბევრს ექნება სპუტნიკი დაცრის დოკუმენტი, რომლის საფუძველზე უნდა მოხდეს შემოყვანა. ამ შემთხვევაში როგორია სპუტნიკის შედეგები? არსებობს თუ არა საბოლოო დამაიმედებელი კვლევის შედეგები ამ ვაქცინასთან მიმართებაში? უნდა გითხრათ, რომ სპუტნიკთან დაკავშირებით, ისევე როგორც არსებობს მაგათ ჩინური ვაქცინაც, კანსინოს ვაქცინა, რომელიც გავს ასევე სპუტნიკს, ეს არის აი ვირუსის ვექტორზე, ანუ ვირუსის გადამტანზე დაფუძნებული ვაქცინები და პრობლემა რაც არის აი ამ ვაქცინებთან, როგორც ჩინურთან, ისე რუსულთან, არის ის, რომ
მათ წარმოადგინეს თავიანთი შედეგები მას შემდეგ, რაც უკვე დაიწყეს მასობრივი ვაქცინაცია თავისი, ასე ვთქვათ, მოსახლეობის, რუსეთის პირდაპირ მოსახლეობას დაკარდა, ჩინეთში რომელიც ვექტორული ვაქცინა ეს სამხედრო კონტინგენტზე ჩატარდა, შესაბამისად აი სამეცნიერო კვლევის შედეგები არ იყო ბოლომდე, ასე ვთქვა, დამთავრებული, არ იყო მიღებული შედეგები მანამდე, სანამ მათ დაიწყეს უკვე მოსახლეობაზე ამ ვაქცინის გადატანა. შესაბამისად გარკვეული სკეპტიციზმი ჩნდება როგორც მეცნიერთა შორის, ისე საერთოდ საზოგადოებაში და შესაბამისად ამ ტიპის ვაქცინების, ასე ვთქვა, შემოტანა და ჩვენ ქვეყანაში გამოყენება ნამდვილად შედარებით, ასე ვთქვათ, არ არის მიზანშეწონილი სხვა ვაქცინებთან შედარებით. თუმცა ის, ვთქვათ, ტურისტები ან ის ხალხი, ვინც შემოვა უკვე აცრილი ამ ვაქცინის საშუალებით, ამასთან დაკავშირებით არ გვაძლევს ეს დიდ, ასე ვთქვათ, შეშფოთების, ასე ვთქვათ, საფუძველს, ვინაიდან თვითონ იმუნიტეტის განვითარების თვალსაზრისით რაც მონაცემები არსებობს, არ უნდა იყოს პრინციპში ეს ვაქცინები ამ ხრივ, ასე ვთქვათ, კითხვის ნიშნის ქვეშ. სხვა დანარჩენიკოს მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის საკითხია, თუ როგორ მოხდება და რამდენად სწრაფად მოხდება ამა თუ იმ ვაქცინის დადასტურება, მაგრამ მანამ სანამ ახალ-ახალი ვაქცინების დადასტურება მოხდება, მანამ სანამ ჯერ კიდევ არსებობს სხვადასხვა ქვეყანაში ვაქცინების დეფიციტი, როგორ შეაფასებთ ეპიდემიოლოგიურ სიტუაციას, დადებითობის მაჩვენებელი ზრდა არის თუ არა ზოგადად მესამე ტალღის დასაწყისი ჩვენს ქვეყანაში? დიახ, ნუ მხოლოდ ასე თქვა დადებითობა აი ტესტირების შედეგად რამდენ დადებით მივიღებ ამის პროცენტული მაჩვენებელი არ უნდა იყოს მხოლოდ ეს გამოყენებული იმისთვის, რომ რაღაცა გონიძებები ჩატარდეს კვლავ თქვა იგივე დაკეტვასთან დაკავშირებით, აქ მთელი რიგი თქვა მაჩვენებლებისა, რომლებიც უნდა იყოს შეფასებული, მათ შორის სხვადასხვა ასაკობრივი ჯგუფები, იგივე შემდეგ აი ეს ახალი შემთხვევების დის ტენდენცია და ასე შემდეგ, ბევრი სხვა ცვლადიც უნდა იყოს. მაგრამ პირველ რიგში რაც სასწრაფოდ არის აი მოსაცველი, ეს არის იგივე 75 წლის ზემოთ, ნუ სასურველი იქნება რომ 75 წლის ზემოთ მაქსიმალურად მოხდეს ვაქცინაცია ამ კონტინგენტის და ასევე ქრონიკული, დიახ, ქრონიკული დაავადებების მქონე ადამიანების, ვინაიდან მაქსიმალურად სიკვდილობის, ასე ვთქვათ, ალბათობა შევამციროთ. სხვა მხრივ, რასაკვირველია ახსნა ჩვენი საზოგადოების, რასაკვირველია მოიტანს შემთხვევების დას. უბრალოდ ეს უნდა იყოს კონტროლირებადი და აი თუ მოიცავთ ვაქცინაციით ან რისკებს ამ შემთხვევაში სიკვდილობის მაჩვენებელსაც ამის პრევენციას გავაკეთებთ, რომ სიკვდილობა მაქსიმალურად მცირე იყოს. ბატონ გიორგის ზაპირო აი ეს ბალანსი გვჩემ საშუალებას, რომ არ დავიკეტოთ აი ესე მაშინვე როგორც კი დაიწყება. და კიდევ ერთი ფაქტორი, ზაფხულის მოახლოება და მაღალი ტემპერატურა იქნება თუ არა გარკვეულად ვირუსის გავრცელების შემაფერხებელი და შეიძლება თუ არა ამის იმედი გქონდეს, რასაც ჩვენებს ახლა თუნდაც რამდენი უკვე ერთ წელზე მეტი გავიდა, რაც პანდემია მიმდინარეობს სოფლიოს ბევრ ქვეყანაში და არის თუ არა გარკვეულწილად ტემპერატურა, შეიძლება ითქვას თუ არა რომ არის ტემპერატურა ვირუსის გავრცელებისთვის მნიშვნელოვანი ფაქტორი? სამწუხაროდ აი წინაყლის გამოცდილებამაც გვაჩვენა, რომ ამ ტემპერატურის მატებასთან ერთად არ არის მოსალოდნელი, რომ ეს ასე ბუნებრივად თქვა თვითონ ვირუსის ციკლი, ასე ვთქვათ, მისი გამრავლების და გავრცელების საზოგადოებაში შემცირდეს. ეს ძირითადად დაკავშირებული იყო თუნდაც სხვა, ვთქვათ, სასუნთქების ინფექციების შემთხვევაში იგივე ადამიანების თავმოყრასთან. თუმცა ჩვენ აი ამ პერიოდში ფაქტიურად დაკეტილი ჰქონდა ჩვენი ქვეყანა და ასე ვთქვათ, კონტაქტიც ნაკლები იყო. ეხლა იზრდება ადამიანების ურთიერთ, ასე ვთქვათ, კონტაქტი და შესაბამისად პირიქით მოსალოდნელია, რომ შემთხვევები გაიზრდება გაზაფხულის და შემდეგ ზაფხულის პერიოდის განმავლობაში. ისე რომ ტემპერატურასთან ეს ნაკლებად არის კავშირში. ერთადერთი, ვთქვათ, რაც შეიძლება იყოს, ეს არის იგივე სუფთა ჰაერზე მეტი ხანი, ვიდრე, ვთქვათ, დახშულ სივრცეებში და აქ მთავარი პრინციპია რამდენი ადამიანი იყრის თავს ერთბაშად ერთ, ვთქვათ, სივრცეში.
შესაბამისად მხოლოდ ტემპერატურაზე ნამდვილად იცი ვერ გვექნება. დიახ, დიდი მადლობა ბატონ გიორგი საინტერესო საუბრისთვის. მე უნდა დაგემშვიდობოთ და მაყურებელს შევახსენებ, რომ იმპულსის შეკითხვებს ვირუსოლოგი პროფესორი გიორგი კამკამიძე პასუხობდა ჩვენ კი ვაგზელებს საუბარ სტუდიის სტუმართან. ქალბატონო, ახლა ჩვენ იმ საკითხებს ვისაუბრებთ, რასაც ქვია ტურისტების შემოსვლა. ტურისტების შემოსვლას გარკვეული პროცედურები ახლა ვიცით, რომ გათვალისწინებულია ის ღონისძიებები, რაც ხელს შეუშლის ვირუსის შემოსვლას ქვეყანაში, მაგრამ ვიცით, რომ ვაქცინებთან დაკავშირებითაც შეკითხვები არსებობდა. ზოგადად, როდესაც აეროპორტები გახსნილია, უკვე დაწყებულია ბევრი ქვეყნის მოქალაქეს საქართველოში უძრავი ქონება აქვს, ისინი პრაქტიკულად ჩამოსვლას დაიწყებენ. ამ პირობებში როგორ მოხდება საზღვრებზე კონტროლი და როგორ მოხდება ამ ყველაფრის ლოკალიზაცია, ის რომ არ მოხდეს რაღაც მოულოდნელი აფრი, მითუმეტეს იმ ფონზე, რომ რეალურად მიგრაცია გაიზარდა? მოგეხსენებათ, საზღვრების და ზოგადად შემომსვლელთა კონტროლი მიმდინარეობს არამარტო ეხლა, არამედ წინა პერიოდშიც. უბრალოდ პერიოდულად ხდება აი ამ რეგულაციების გადახედვა, თუ რა პირობით შემოდის თითოეული სხვა ქვეყნის მოქალაქე. აქ არის რამდენიმე მიდგომა. პირველი ის არის, რომ უპირობოდ ხდება შემოსვლა იმ პირებისა, რომლებიც ორი დოზით არიან უკვე აცრილი, ანუ იგულისხმება, რომ სრულად არიან ისინი ვაქცინირებული და უკვე გარკვეულწილად იმ პროცენტითაც, რაც შესაძლებელია, გამომუშავებული აქვთ იმუნიტეტი, ანუ მათგან დაავადების შემოტანა გამორიცხულია, შეიძლება ითქვას პრაქტიკულად, და ამავე დროს მათი ინფიცირებაც უკვე ადგილზე, ან თუ კი ეს იქნება ძალიან მცირე ალბათობა ამისი. რაც შეეხება დანარჩენს, ვისაც ვაქცინაცია ჩატარებული არ აქვს, ისიც რომ სხვადასხვა პირობა არსებობს საზღვრის კვეთისას. ეს არის სხვადასხვა მიზნით შემოსვლა, რაზეც თვითონ ისინი წინასწარ ავსებენ ელექტრონულად აპლიკაციას, და აქ არის მითითებული, ისინი შემოდიან უკვე ჩატარებული ტესტით და რა პერიოდულობით დაიტესტებიან აუცილებლად PCR ტესტის ჩატარებით, ან კიდევ იზოლაციას ექვემდებარებიან და ასე შემდეგ. ანუ ამით რისკი იმისა, რომ მათგან საფრთხე იყოს დაავადების გავრცელებისა, პრაქტიკულად მინიმუმამდე არის დაყვანილი. ბოლო, როგორც ვიცი, რამდენიმე დღეს წინ შეცვლილებად შევიდა ამ პროტოკოლში. ჯონსონის ერთი დოზაც საკმარისია. ეს უკვე და ანუ კონკრეტულ ვაქცინას ორჯერად ვაქცინაციას ვახსენებ ზოგადად, იმიტომ რომ არის სხვადასხვა ვაქცინას აქვს, უმეტეს ვაქცინას უბრალოდ აქვს, უმრავლესობა ვაქცინებისა ორი დოზით და მითითებული შესაბამისი შუალედით ინექციის ჩატარება. ხოლო რაც შეეხება აი კოვიდ პასპორტს, ანუ ვაქცინაციის პასპორტს, ეს თავისთავად მიუთითებს, რომელი ვაქცინით არის აცრილი, ანუ ის ჩაითვლება სრულად ვაქცინირებულად, თუ კი შესაბამისი წარმოებლის მიხედვით ჩატარებული აქვს დოზის ის ჯერადობა. ასე რომ ამ კუთხით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს აი შემოსვლა საზღვრები როგორ აქამდე ხდებოდა, ამ ხრი მიდგომა შეიძლება ითქვას, რომ არის იგივე სახმელეთოთი შემოვა თუ საჰაერო გზით პირობდება. რაც შეეხება ვაქცინაციას, ზოგადად მოსახლეობის პრიორიტეტული ჯგუფები, ვნახეთ, რომ პრაქტიკულად ყოველდღიურად ჩვენ გვაქვს სიტუაცია, როდესაც პრიორიტეტული ჯგუფები იცვლება. ჯერ დაგეგმილზე ადრე მოხდა 65 წელზე ასაკის მოსახლეობის, 65 წელზე მეტი ასაკის მოსახლეობის ვაქცინაცია. მე უკვე ასევე დაგეგმილზე ადრე უკვე ასაკმა ჩამოიწედა 55 წელზე ზემოთ, ეხა უკვე სხვა ჯგუფებს ის მიმდინარეობს საუბარი. რას უნდა ველოდოთ შემდეგში? ანუ შემდეგი პრიორიტეტული ჯგუფები რა მით იქნება წარმოდგენილი? ანუ თავიდანვე, როდესაც ვაქცინაციის გეგმა გაიწერა, ესე რომ ვთქვათ, ჯგუფების გათვალისწინებით, თავიდანვე იყო რამოდენიმე პუნქტი, ესე რომ ვთქვათ, ჩადებული და როგორც გრძელვადიანი, ესევე მოკლევადიანი პრიორიტეტული ჯგუფების გაწერა. პირველი რა საკვირველია, ეს რისკ ჯგუფი ყველამ კარგად ვიცით, სამედიცინო პერსონალი, რომელზეც გადადის ეს, ესე რომ ვთქვათ, პირველივე დარტყმა დაავადების შემთხვევების დროს, და შემდეგ უკვე იყო სხვა ჯგუფები გაწერილი, კერძოდ ასაკობრივი ბარიერის დაწევა, ეს ისედაც გაწერილი იყო უბრალოდ არსებული სიტუაციის მიხედვით, მოსახლეობისთვის ხელმისაწვდომობის გაზრდის მიხედვით ხდება პერიოდულად უცხებათა შორის საბჭოს და სხვა შესაბამისი ორგანოების მიერ განხილვა აი ამ თემების და აი ამ ჯგუფების, ასე რომ ვთქვათ, ამუშავება, რომელი ჯგუფი აიცრება. ამასთანავე დღეს დაანონსდა, იცით, რომ გარდა იმისა, რომ 55 წლის წლამდე ჩამოვიდა ეს ასაკი უკვე 5 აპრილიდან,
ანუ ორშაბათიდან ორშაბათის ჯავშანის გაკეთება შეიძლება. ამასთანავე უკვე ქრონიკული დაავადებები, კერძოდ დიალიზზე მყოფი პირები უკვე შეძლებენ აი ამ პრიორიტეტულ ჯგუფთან ერთად და ორგანო გადანერგილი პირები, რომელთა რეესტრის არსებობს. ცოტა დაკავშირებით გააჩერეს შემდეგ ნაწილში ნეფროლოგის გვეყოლება, რომელიც ისაუბრებს ზოგადად კოვიდს და დიალიზს შორის დამოკიდებულებას. პეტიციაც არსებობს ისე სიმართლე გითხრათ მოსახლეობაში ძალიან ბევრს უნდა აქვს სურვილი რომ გაიკეთოს ვაქცინა ეს ასაკობრივი კატეგორია ქრონიკული დაავადებების გარეშე ანუ ადამიანები მოზრდილები ის ადამიანები ვისაც აქტიურად არიან ჩართული ამ პროცესში აქვს სურვილი გაკეთების ამ შემთხვევაში ზოგადად თლიანად მოსახლეობის სრულ ვაქცინაციაზე როდის შეიძლება დაიწყოს საუბარი თორსა ნებისმიერ სურვილს ვისაც აქვს სურვილი შეუძლია მიმართოს და ჩაიტაროს ვაქცინაცია ჩვენ დიდი იმედი გვაქვს რომ ეს დადგება მალე ეს პერიოდი რადგანაც იცით რომ უწყვეტად მიდის ამ თემაზე მუშაობა პირველი ის არის რომ მაქსიმალურად უნდა მოხდეს უკვე შემოტანილი დოზებით ესე რომ ვთქვათ იმ ჯგუფებისაც რა რომელიც უკვე არის ჩამოყალიბებული და რომელსაც ემატება ხედავთ პრიორიტეტული ჯგუფები ამაზე არის ერთი მხრივ დამოკიდებული ვაქცინის დოზების შემდეგი შემოტანაც შემდეგი რაოდენობების ამას კიდევ უფრო დააჩქარებს ასე რომ ვაქცინას თავისი შენახვის ვადაც აქვს ესე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია იმიტომ რომ ჩვენ შეიძლება ძალიან უცნაურ სიტუაციაში აღმოჩნდეთ კონდეს ვაქცინა და მას გაუვიდეს ვადა მაინც იმისი იმედი ხა დღევანდელი სიტუაციით თუ კი გადავხედავთ და ზოგადად ისით რომ როგორც ვაქცინაციის ხელხაზზე ჯანდაცვის სამინისტროს ხელხაზზე და ასე შემდეგ არის მოსახლეობისგან ძალიან ბევრი ზარი ზუსტად ეგ თემა ანუ ინტერესი არის მაღალი და ფიქრობ იმ შემთხვევაში თუ რაღაც გარკვეული პრობლემა სიტუაცია შეიქმნება დოზების ათვისებასთან დაკავშირებით უნებრია ეს ადამიანები აღმოჩნდებიან პროტოკოლის ჯგუფში ყველა ვარიანტი ესე რომ ვთქვათ არის განიხილება რომ რომელ შემთხვევაში რომელი ჯგუფის დამატება მოხდება თავარი ის არის რომ ყველა განსაკუთრებით იმ ჯგუფმა რომლისთვისაც დღეს გახსნილი არის ჯავშნები გაითავისოს ის რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ვაქცინაციის ჩატარების პროცესი. და ქალბატონო, მაინც ბოლოს საუბრის გასასრულისკენ თქვენი რჩევა, თქვენი მოწოდება და თქვენი რეკომენდაცია რა არის? ანუ იმისათვის რომ არ გაუარესდეს ეს ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა, უნდა ენდოს თუ არა მოსახლეობა ვაქცინაციას, აქვს თუ არა ის გვერდითი მოვლენები, რომელზეც ისინი ფიქრობენ და ზოგადად რამდენად სასარგებლოა ეს პროცესი, რამდენად სწრაფად შეუძლია ვაქცინაციას პანდემიის დასრულება. ზოგადად თუ კი მიუდგებით საერთოდ ნებისმიერ დაავადებასთან ბრძოლის დროს თუ კი არსებობს ვაქცინა, ამაზე უკეთესი პრევენციული საშუალება არ არსებობს. იმიტომ რომ ეს ხელს უწყობს, ესე რომ ვთქვათ, პოპულაციური იმუნიტეტის უკვე შექმნას, დაგროვებას და ის ერთეული ადამიანები, რომლებიც ამა თუ მიზეზის გამო არ აიცრებიან ან ვერ აიცრებიან, თავისთავად ეს იმათი დაცვაც არის. და შესაბამისად პანდემიის დასრულება ზუსტად გადის ვაქცინაციის ხარისხზე, უფრო სწორად რაოდენობაზე, როგორ ჩატარდება. მეორე მხრივ დღეს სექტორის დატვირთვაც ვახსენოთ რომ რეალურად თუნდაც რაც უნდა დაბალი პროცენტი ქონდეს ვაქცინას ამის მიუხედავად დადასტურებულია რომ ვაქცინაციის შემდეგ ადამიანები თუნდაც ინფიცირების შემთხვევაში ძალიან მსუბუქად გადაიტანენ დაავადებას და ეს არის გარანტია იმის რომ არა მარტო არ გაავრცელებს არამედ ძალიან მსუბუქადაც გადაიტანს დაავადებას. აი ამის აღნიშნვას ზუსტად ძალიან მნიშვნელოვანია და ზუსტად ვაპირებდით რომ მიუხედავად იმისა რომ იცით რომ ნებისმიერი ვაქცინაციის დროს არის ეფექტურობის პროცენტი ანუ სრულყოფილი იმუნიტეტი ჩამოყალიბდება თუ არა და რამდენ პროცენტში მიუხედავად იმისა თუ კი მაინც აი მცირე პროცენტიდან დაინფიცირების და დაავადების შემთხვევები იქნება ეს უკვე კვლევებითაც არის ეს დამტკიცებული რომ რთულად მიმდინარე დაავადების პრევენციასაც აკეთებს ეს უკვე თავისთავად მძიმე შემთხვევებს აგვარიდებს ჰოსპიტალურ შემთხვევებს აგვარიდებს და რა თქმა უნდა მძიმე გამოსავალს ლეტალურს. და მოგცემ საშუალებას ძალიან მალე დასრულდეს პანდემია და დაუბრუნდეთ ცხოვრების რა თქმა უნდა ვაქცინაცია არის ის როგორი რომელიც ქონდა COVID-19-ამდე. დიდი მადლობა ქალბატონო საინტერესო საუბრისთვის და დაგემშვიდობათ მაყურებელს კი შევახსენებ რომ ჩვენი სტუმარი ეს საზოგადოებრივი ჟურნალისტური ცენტრის დირექტორის მოადგილე ეპიდემიოლოგი ნონა ეფაძე იყო. ახლა კი გააცემის შემდეგი თემა მარტი თირკმლის დაავადებების შესახებ ინფორმირებლობის თვეა და მისი მიზანი თირკმლის სხვადასხვა დაავადების მიმართ ცნობიერების ამაღლება. ნახოთ სიუჟეტი რომ შემდეგ ჩვენ შეკითხვებს სტუმარი უპასუხებს.
ყოველწლიურად თირკმლის ქრონიკული დაავადების 485-520 ახალი შემთხვევა ფიქსირდება, რაც 1,000,000 მოსახლეზე 160 პაციენტს შეადგენს. თირკმლები ყოველდღიურად 130-150 ლიტრს სისხლს ფილტრავენ. ორგანიზმიდან ჭარბს სითხეს დევნიან რითიც. სისხლში ელექტროლიტების, რკინის, კალიუმის, კალციუმის, მაგნიუმის, ნატრიუმის, ფოსფორისა და ქლორის შემცველობა რეგულირდება. შესაბამისად, თირკმლები ორგანიზმში მიმდინარე ყველა პროცესზე რეაგირებს. თირკმლის დაავადებებზე ბევრი სიმპტომი მიუთითებს. ერთ-ერთია სახისა და კიდურების შეშუპება. თუ თქვენ ეს ჩივილები გაქვთ, იმას ნიშნავს, რომ თქვენი ორგანიზმი დაგროვილ ტოქსინებსა და ზედმეტ სითხეს ვერ უმკლავდება. თირკმლებში არსებულ ანთებით პროცესებზე მიუთითებს მუქი, ზედმეტად ღია და ხშირი შარდვა, ასევე შარდვის დროს დისკომფორტი. თირკმლებში ანთებითი პროცესები მიმდინარეობს, როცა კანი შრება და გამონაყარი ჩნდება. თირკმლების დაავადება შეიძლება ჩამოყალიბდეს მეურეულად, ორგანიზმში არსებული სხვა სისტემური დაავადებების შედეგად. ამ მხრივ განსაკუთრებით საყურადღებოა შაქრიანი დიაბეტი. შაქრიანი დიაბეტი თირკმლების ქრონიკული უკმარისობის ყველაზე გავრცელებული მიზეზია, რომელიც ახალი შემთხვევების თითქმის 44% შეადგენს. ჯანსაღი თირკმლები ჰორმონ ერითროპეტინს წარმოქმნის. ეს ჰორმონი ერითროციტების წარმოებაშია ჩართული. იმ შემთხვევაში, თუ თირკმლის ფუნქცია დაირღვა და საჭირო რაოდენობის ჰორმონი ვერ გამოიყო, ადამიანს ქრონიკული დაღლობის სინდრომი და ანემია უჩნდება. ასევე პირის ღრუში მეტალის გემოს შეგრძნება თირკმლების შეფერხებული მუშაობის ერთ-ერთი სიმპტომია. ტკივილის ზედა უკანაწელის არეში თირკმლის უკმარისობაზე ხშირად მიუთითებს. ამ სიმპტომების არსებობის შემთხვევაში სასურველია ექიმს დროულად მიმართოთ და საჭირო გამოკვლევები ჩაიტაროთ. თირკმლის დაავადებები და კოვიდი. ამ თემაზე იმპულსის შეკითხვებს ნეფროლოგი ავთო თათარაძე უპასუხებს. მოგესალმებით ბატონო ავთო. გამარჯობათ, მოგესალმებით. დიდი მადლობა ჩართვისთვის. ბატონო ავთო, პირველ რიგში სანამ თირკმლის დაავადების შესახებ ვისაუბრებთ, უნდა გითხოთ, როგორი არის სიტუაცია COVID-19-ის პირობებში? რა შეიცვალა თქვენი პაციენტებისთვის? ვიცით, რომ სასიამოვნო ინფორმაცია არის ის, რომ რეალურად ეს პრიორიტეტული ჯგუფები გაფართოვდა და პრაქტიკულად ძალიან მალე თქვენს პაციენტებს მოუწევთ COVID-საწინააღმდეგო ვაქცინის გაკეთება, მაგრამ რეალურად ეხლა როგორი მდგომარეობა არის იმ პაციენტებისთვის, რომლებიც დიალიზზე არიან და ესა თუ ის ქრონიკული დაავადება აქვთ? დიახი ბატონო, ნამდვილად ეს სრულიად ახალი და ძალიან სასიამოვნო ინფორმაცია და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ვაქცინაციის პრიორიტეტულ ჯგუფს უერთდება დიალიზზე მყოფი პაციენტები და ეს ნამდვილად კრიტიკული მნიშვნელობის არის პაციენტების COVID-19 ინფიცირების კუთხით. როგორც თქვენ თქვით, რა თქმა უნდა, ეს COVID-19, რომელიც მსოფლიოზე აიწყა, ყველასთვის ცნობილია, დიალიზის პაციენტებში კიდევ განსაზღვრული და გარკვეული დამატებითი პრობლემები გამოირჩევა. დაწყებული იქიდან, რომ თავისთავად დიალიზზე მყოფი პოპულაცია საკმაოდ ხშირ შემთხვევაში მძიმე დანაავადობებით არის გამორჩეული. და როგორც ცნობილია, დანაავადობების შემთხვევაში, ხშირ შემთხვევაში COVID-19 უფრო რთულად და მძიმე გართულებებითაც მიმდინარეობს, რა თქმა უნდა, არაყოველთვის, მაგრამ შედარებით ეს ხშირად ხდება. და ასევე დიალიზზე მყოფი პაციენტების ამ პოპულაციის სპეციფიკას წარმოადგენს ის, რომ ისინი უბრალოდ შეუძლებელია იყონ სოციალურად არააქტიური, იმისთვის რომ მათ ნორმალურად ჩაეტარონ მკურნალობის კურსი, აუცილებლად უწევთ კვირაში სამჯერ კლინიკაში მისვლა და იქ 4 საათის მინიმუმ განმავლობაში მოწოდოთ. და ნებრივია აქედან გამომდინარე წარმოადგენენ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი. ანუ აქედან გამომდინარე როგორი არის ღონისძიებები და მათ მიმართ მათი მკურნალობის პროტოკოლი იმ შემთხვევაში, როდესაც მათ კლინიკაში უწევთ მოსვლა და რამდენად აუცილებელი და მნიშვნელოვანია პრევენციული ღონისძიებების გატარება და როგორ მიმდინარეობს? შეიცვალა თუ არა პროტოკოლი ამ მიმართულებით ბოლო თვეების განმავლობაში, რაც პანდემია დაიწყო? ეს პრევენციული ღონისძიებები ახლა აქ დაახლოებით ისეთივე პრევენციული ღონისძიებებია, რაც არის ზოგად პოპულაციაში. ეს არის ჰიგიენა, დისტანციის დაცვა, პირბადის უწყვეტი ტარება, ну, რაც ბუნებრივია ეს პროტოკოლი შეიცვალა და ადრე ვთქვათ, რუტინულად დიალიზის პროცესში მომუშავე პერსონალისთვის და პაციენტებისთვის ეს არ იყო სავალდებულო ნიღბის წარება, მხოლოდ მანიპულაციის დროს იყო სავალდებულო. ეხლა მთლიანად კლინიკაში ყოფნის დროს გასაკვირველია, ისევე როგორც ვსაუბრობ ის დროს პირბადის წარება, ეს არის აუცილებელი
ну ეს არის მეორე ეს ვაქცინაცია. ხა გასაგებია. ვიცით რომ კოვიდთან კოვიდმა ბევრი დაავადების მკურნალობის სტრატეგია შეცვალა, მის მიმართ დამოკიდებულება შეცვალა, განსაკუთრებით ქრონიკულ დაავადებებს, როდესაც საუბრობთ ეს რისკ ჯგუფია ადამიანების, რომელთა ინფიცირება გარკვეულწილად სახიფათოა და საყურადღებოა. მაგრამ ვიცით რომ მარტი არის თირკმლის დაავადებების ინფორმირებულობის თვე, თირკმლის დღე, რომელიცაც ხდება ამ დაავადებების შესახებ ინფორმაციის მიწოდება, იმიტომ რომ საკმაოდ დიდია ციფრი და ათეულშიც კი შედის თირკმლის დაავადებები და მასთან დაკავშირებული გართულებები, თუნდაც ამერიკის სტატისტიკური მონაცემებით რომ ავიღოთ. ზოგადად რომელი არის ყველაზე გავრცელებული თირკმლის ქრონიკული დაავადებებიდან და მათ შორის ყველაზე სახიფათო? ბატონო, და დაგიდასტურებთ, რომ მარტი ზოგადად წარმოადგენს, ეს შეიძლება რა თქმა უნდა ბევრს უცნობია, მაგრამ ეს თირკმლის თვეა და კონკრეტულად ყოველი წლის მეორე მარტის მეორე ხუთშაბათი, ეს არის თირკმლის მსოფლიო დღე, წელსაც აღინიშნებოდა, ეს იყო 11 მარტი. და ზოგადად თირკმლის მსოფლიო დღე უკვე 10 წელიწადზე მეტია, რაც ეს აღინიშნება და მის ძირითად მიზანს წარმოადგენს, ესე იგი, როგორც ფართო მასების, ასევე პაციენტების კონკრეტული ქრონიკული დაავადებით დაავადებული და ასევე სამედიცინო პერსონალის ინფორმირებულობის გაზრდა, როგორც თქვა, უშუალოდ ნეფროლოგიების, ასევე ძირითადად სხვა დარგის სპეციალისტების ინფორმირებულობის გაზრდა თირკმლის ქრონიკულ დაავადებასთან დაკავშირებით. და რა უნდა ვიცოდეთ თირკმლის ქრონიკულ დაავადებებზე? ანუ რა რისკ ფაქტორები იწვევს ამ დაავადებებს და რა ნიშნებს უნდა მიაქციოს ადამიანმა ყურადღება? ესე ხო თქვა, შემდეგ შეკითხვაზე რო გადავიდე, ანუ რისკის ფაქტორები არის ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი და მეორე, ასევე რასაც ახლა ახსენეთ, ესეც მნიშვნელოვანი განსხვავებული საკითხია, სიმპტომები, რისკის ჯგუფები, ანუ ის რისკის ის ადამიანები, რომელთაც აქვთ ესა თუ ის ავადობა, იმყოფებიან თირკმლის ქრონიკული დაავადების განვითარების რისკის ჯგუფის ქვეშ და ამათი პირველ რიგში მოიაზრება, ცოტა ხნის წინ ამაზე უკვე თქვენ სიუჟეტში იყო აღნიშნული, შაქრიანი დიაბეტი, ეს არის ნომერ პირველი მიზეზი, საერთოდ პირველი სიხშირის მიხედვით ნომერ პირველი მიზეზია თირკმლის ქრონიკული დაავადების და მათ შორის მისი ყველაზე მძიმე სტადიის, ანუ თირკმლის ტერმინალური უკმარისობის განვითარებისა, ანუ სწორედ იმ მიზეზისა, რის გამოც ადამიანები ხვდებიან დიალიზზე. გარდა შაქრიანი დიაბეტისა, მეორე ადგილზე გავრცელების სიხშირით მოდის არტერიული ჰიპერტენზია, მაღალი არტერიული წნევა, რომელიც ხანგრძლივად მისი მტარების შემთხვევაში ასევე გაზრდილია თირკმლის ქრონიკული დაავადების განვითარების რისკი. გარდა ამ ორი ყველაზე გავრცელებული რისკის ფაქტორისა თუ მიზეზისა, ასევე არის უშუალო თირკმლის დაავადებები, როგორც ნეფროლოგიური, ასევე უროლოგიური, იგულისხმება კენჭი და თირკმლის კენჭოვანი დაავადება თუ სხვა თირკმლის დაავადებები, ასევე შედარებით იშვიათად გენეტიკურ დაავადებებზე და სხვა უფრო იშვიათ დაავადებებზეა საუბარი. რა მიზეზითაც არ უნდა განვითარდეს თირკმლის ქრონიკული დაავადება, ის შემდეგ უკვე და ყოფილია სტადიებად იმის მიხედვით თუ რა სიღრმეზეა წასული პროცესი და უკვე ბოლო სტადიაზე იმისთვის რომ პაციენტთა სიცოცხლე შენარჩუნება შეძლოს, აუცილებლად ელექტროდული თირკმლის ჩანაცვლება, რომლის ერთ-ერთი ფორმაც არის სწორედ დიალიზი, ну ასევე მეორე ვთქვათ დუშაბოვოსოს გადანერგვა. თირკმლის გადანერგვა, რომელიც დღესაც კი არის. და მაინც ალბათ ეს გამოსავალი ასეთ დროს. დიახ, და მაინც მნიშვნელოვანია რომ ვიცით დაავადების შესახებ, ვიცით პროცესის რისკ ფაქტორების შესახებ და როგორ უნდა მოხდეს, საუბრის დასასრულისკენ რო გითხათ, როგორ უნდა მოხდეს თირკმლის დაავადებების პრევენცია. როგორი ცხოვრების წესი არის მნიშვნელოვანი და რისი მიღება შეიძლება და რისი მიღება არ შეიძლება. კი ბატონო, ზოგადად არსებობს, ხშირად ვიმეორებ, ესე იგი, ეს არსებობს თირკმლის ჯანმრთელობის 8 ოქროს წესი, რომლებსაც ახლა შევეცდები შედარებით მოკლედ ჩამოვთვალო და ნუ ეს წესები ზოგადად ადამიანების უმრავლესობის ცნობილი რომ ეს არის ჯანმრთელობის წესები, თუმცა ეს თირკმლისთვის ისეთივე დიდი მნიშვნელობა როგორც სხვა ორგანოებისთვის თუ უფრო მეტიც არა. ამ წესებს მიეკუთვნება პირველ რიგში ეს პირველ რიგში ასე ყველა მნიშვნელოვანია, ეს არის ჯანსაღი კვება. ჯანსაღკვებაში გვხვდება ერთ-ერთი რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, მაღალი მაღალი არტერიული წნევის მქონე პირთათვის, ეს არის სუფრის მარილის მიღებული რაოდენობის შემცირება. შეზღუდვა. კი ბატონო, კვება სწორ კვება იმდაგვარად რომ ახალ ნავიცილო ჭარბწონიანობა
ეს რაც შეეხება სწორკვებას, მეორე მნიშვნელოვანი საკითხია ფიზიკური აქტივობა და ეს არის საერთაშორისო რეკომენდაციების მიხედვით ყოველდღიურად მინიმუმ 9 საათი ზომიერი ფიზიკური აქტივობა უნდა იყოს, ну კვირაში 2 დღე შეიძლება ჩავაგდოთ, მაგრამ 5 დღე მაინც კვირაში მინიმუმ უნდა იყოს ეს. მესამე წესი ეს არის ყველასაც კარგად ცნობილი თამბაქოს აკრძალვის წესი, თირკმლების ჯამთობის ამასაც ასევე აქვს კრიტიკული მნიშვნელობა. გვაქვს კიდევ შემდეგი წესი, ეს არის წყლის მიღება, ანუ წყლის საკმარისი აუდნობით მიღებას დიდი მნიშვნელობა აქვს დაავადებების პრევენციისთვის. ეს ნუ დიდი რაოდენობაში გულისხმობა 1.5-2 ლიტრი მინიმუმ და შემდგომ ნუ ზედა ლიმიტი გათვალისწინება საშუალებას მოგცემს, რომ თავიდან ავიციოთ თირკმლის ისეთი დაავადები, რომელიც მერე იმდენად შეიძლება გართულდეს, რომ აუცილებელი გახდეს არა მარტო დიალიზი, არამედ გადანერგვაც კი. დიდი მადლობა ბატონოთი საინტერესო საუბრისთვის, ჩვენ გადაცემის განკუთვნილი დრო უკვე ამოიწურა, ამიტომ დაგემშვიდობებით. მაყურებელს კი შევახსენებ, რომ იმპულსი შეკითხვის ნეფროლოგი ავთო თათარაძე პასუხობდა დღეისათვის გისურვებს იყო, მე ჯანმრთელობას გისურვებ და მომავალ შეხვედრამდე გამშვიდობებით. Thank you.